Eurocavshiris sagareo sakmete sabchos shemdeg Eurocomissari Joseph Borrelli sakartvelostan Eurocavshiris mir politikuri kontaktebis dauqovnebliv shemtsirebaze saubrobs. Garda amisa shechirdeba dafinanseba sakartvelos mtavrobistvis. Es aris imzomebis mkholod natsili razets gushin Eurocavshiris sagareo sakmeta ministrebma kartuli utsnebis khelitsvlebis tsina aghmdeg shietanxmes. Dinamika მიდის საქართველოს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობის სურვილის წინააღმდეგ და ministrების უმრავლესობაც ნათლად აცხადებდა რომ ევროკავშირს საქართველოს შორდება და საქართველოს ხელისუფლებამ თუ არ შეიცვალა მოძრაობის მიმართულება ქვეყანა ვერ დაუბრუნდება ევროპულ გზას ნათლად და კონკრეტულად ვაცხადებ ამას თუ არ შეცვლის თავის კურსს საქართველო ვერ მიაღწევს პროგრესს ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე პარალელურად ჩვენ გავაგრძელებთ მხარდაჭერას სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის მისამართით რათა ებრძოლოს დეზინფორმაციას და მხარი დაუჭიროს საარჩევნო პროცესს მე დავარიგე სპეციალური დოკუმენტი და გავაგრძელებთ სიტუაციის მონიტორინგს, განვახორციელებთ ყველა საჭირო ზომას, შევამცირებთ პოლიტიკურ კონტაქტებს საქართველოს ხელისუფლებასთან, ასევე გავყინავთ მხარდაჭერას თავრობისათვის და ევროპული საგრაიტო დაფინანსების ხაზებსაც გადავხედავთ. ეს მოხდება დაუყოვნებლივ. ჩვენ დავაკვირდებით სიტუაციას და მივიღებთ დამატებით ზომებს სიტუაციის გაუარესების შემთხვევაში. Joseph Borrelli აცხადებს, რომ საქართველოს უმაღლესი თანამდებობის პირების ნათქვამი თითქოს კანონი უცხოეთის გავლენის გამჭვირვალობაზე ქვეყანას ევროკავშირთან აახლოებს დეზინფორმაცია. Borrelli-მა კვლავ ხაზგასმით განაცხადა, რომ კანონის მიღება საქართველოს ევროკავშირთან დაახლოების ნაცვლად აშორებს. განვიხილეთ მოვლენების ბოლო განვითარება საქართველოში უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის შესახებაც იყო საუბარი. გული გვწყდება, რომ ევროკავშირზე და მის ღირებულებებზე არის ფართო დეზინფორმაცია ოფიციალური მხარისგან. ჩვენ გვესმის საქართველოს უმაღლესი დონის ხელმძღვანელობის განცხადებები და გასაოცარია, რომ მათი პოზიციით ეს კანონი აახლოებს საქართველოს ევროკავშირთან. ნათლად მინდა განვაცხადო. არა, აღნიშნული კანონი და მის გარშემო ნეგატიური მოვლენების განვითარება საქართველოს აშორებს ევროკავშირთან. ამაზე უფრო ნათლად და ლაკონიურად ვერ გამოვხატავ. ეს საქართველოს აშორებს ევროკავშირს. ამ პოზიციას ევროკავშირის 27 წევრი ქვეყნიდან 26 იზიარებს, თუმცა პოლიტიკური შეფასების გასაკეთებლად კონსენსუსი საჭირო არ არის. ქართული ოცნების მიერ რუსული კანონის მიღებისა და პრორუსული პოლიტიკის გატარების გამო ამერიკის შეერთებული შტატების სანქციების პარალელურად კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისთვის ევროკავშირიც ემზადება. ლუქსემბურგში გამართულ საგარეო საქმეთა საბჭოზე სხვა საკითხებთან ერთად საქართველოში მიმდინარე მოვლენები და რუსული კანონის მიღების შემდეგ ევროკავშირის შესაძლო საპასუხო ზომები განიხილეს. ევროკავშირის წევრი ქვეყნების ნაწილი ემხრობა ზომების მიღებას საქართველოს ხელისუფლებისთვის და არა ქართველი ხალხის წინააღმდეგ. მათ შორის განიხილება ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირებისთვის შენგენის ზონაში მოგზაურობის შეზღუდვა. უკიდურეს შემთხვევაში შესაძლოა ევროკავშირმა დროებით შეაჩეროს უვიზო მიმოსვლა. მინისტერიალის შემდეგ განხილვა ევროკავშირის სამიზე გაგრძელდებას, რომელიც 27 ივნის ბრიუსელშია დაგეგმილი.